Esrar, ya vamos, Kemi. Ayar, kaç mani? Hepsi, bütün hepsi. Nan kasisi masak. Şey vegani kartu vegetarian eli. Ne var? Ras kovba. Ami tam ver diz produkter zapoz yaptım çam. Çam, anu şey kar vegetarian. Çam çam, tabii sen çam diz diz produkter çam çam, demiş çam. Ays kovba perimem çam be. Ay. Ես փորից եմ եկել, ես ղարապերի մեջը։ Ես սավսե սավատիտ եմ, քալիտ եմ սավսե։ Ոքին քալի դարչա, ես ածույց ակամդե։ Ինձ եկեր դու գլասի գաչ։ Չա, միջայս։ Փեխս մելիար կեք դու գլասիս նիկապս գա։ Աու, ռաթերս, երեխան ես։ Չաբա, ֆիքրով դվինարի կեր դու գլասի, կեր դու գլասի արիս։ Ա 60-იანებში ან 50-იანებში იყო ესეთი ფილმი სპარტაკი. აი ეს არის კადრები იქიდან. აი ეგ იყო კირკ დუგლასი, გარდაიცვალა 103 წლის ასაკში. გონიათ ასაკით არა, ცხენმა გადააგდო ხევში. როგორი პარტნიორი ვარ სცენაზე? კანუ მეორე. საოცარი ხო? შენ რომ არა? ხო? არ ვიცი. ვიცი, მადლობა, მე მე არ გასაჭო. ის გამოჩარტე ეს გან. ხო, ყველამ გაიგეთ, რომ ყველაზე თესლივია. აი, ირემია. ძა ჩემი ბლოგის კამერა. კი. რა არის ტექნოლოგია მაგითი და დაღირა შემილია. აუ, ასე ხარჩები. გემი არის ამაზე ფისტეჩი. მარჯვენა ფისტეჩი. როგორ ესე მე არ ვიცი, ეჭვი არ მაქვს არავიცი. თუ თვითონ გამო. ფისტეჩი როგორ ფიქრობ? არ მაქვს მე ფისტეჩი. ჩვენთან არ არის. ქვანახლა შეგვიძლია თქვა. ჩვენთან არ არის, მაგი შემილია. ბაგრატი ტყვებიან. აი ეს ბიჭია მან დგეებს. აქშალას ბოლოჩა. მოზარდ ბაბურებს ბოლოჩა. არა, შეიძლება მაგის გარდა. მაგის გარდა არ ვინა. კაი, უყურე რუსთაველის თეატრში რა გინდა ხე რა? რა გინდა რომ გამომწვი? მინდა გადაკიდო ერი ვიღა. ორი. აი ამ შენ ერკვევი მაგსაკითხში თქო, მომისმინე. რომელ თეატრში იცი რომ გეები არის? კაი, შოუ ბიზნეს დავუბრუნდეთ. დავა მოხე ვინარია გეებ შოუ ბიზნესში? ყველა. არა, ყველა დაგეა სახელები გვარი. დავა. აი, ძე ინ დაიმოსო. გები? ანდრია გველესია გეია? სადაც მე. დიგინერა. და დავწაყო და გამოვა. მე ანდრია გველესია გეია. ვერ დავაკრალებ მაგ ბიჭს ხეობას. კაი, გიორგი ბახუტაშვილი გეია? ეს შენ ჩემ ხვას აკეთებით. ბახაბრეგვაძე გეია? გე! გაეთრი ელეგანტიში. ახა კიმწურაშვილი. ახა უეჭოელე. ახა კიმწურაშვილი პიდარასტია, ეგ სხვა რამე არის, მეგობრებო. ეგ სხვა რამე. ამის 4 საათი ზესტაფონში გავჩერდით კიდე და ჩამოვედით, იმიტომ რომ გრუშას დავარტყა. შიგარა გვაქვს, გვაქვს. მოცლილები არიან. რამდენს დაატყოთ? გყოს სხვა პირველად უკო მეგონია. არ გინდა ეხა პირველად ურტყავდა ხელი. შენ ახა ორი დაფა. გამადე მიტყი. ჰა, ლევან მიდის. გასოს ბელორუსიაში, შენ რა გასოს 1800-ს ვეტაი მიკო ვიყავი. დავა. არ ვიცი რა ზუსტად. ბაჭო, ხარ გურგენი, ზეთი როგორ? არა, ნორმალი იყო, ნორმალი. არ იყო ნორმალი, არ იყო, ხურდება ხელი, მოიცა. არა, არა, მოიცა, ხურდება. მე არის შე დარტყა და იმიტომ გეორგი. არის მეთქი დარტყა და იმიტომ. ჯი რა უკრა. ეს და ერთი წამ, ერთი შანა. არ უნდა უბრალოდ. ძალიან ისე უნდა გაარტყი. ეპასე ვაფშე შეურიგდი, შეურიგდი შეწოს. რა მოძრაობები, რა პლასტიკა. არა, იყო რაღაც მასში. ყველა შეზე მეტი დაწერა. მეტი შეც დაარტყა. ა მიმიშოვინ მე.
არასოდეს არ გაჩვენებდა. ლევან ბეს რა თქმა უნდა. აი ესეთი მწარია მარცხი. You stole my heart of gold. ორა ლამაზია ნახე ბიჭო, რა ფინავე გუნდები. 9 საათია. წლის ახევარია ხო? და ბოლო 3 საათია აი ეს ჩარჯი მივიღარ ზარზე. Teresustems gasasnerneli. Werebi ara kamtsara, ragatsa jibulebi vasemshi. Imat kod. U gara khdeba. Magari katseli. Magari katseli, magari katseli. Rato chamovedit batshi. Seriali romelits nakhe tsinavlokshi ro davitsqet. Im serialshi batshi tsari. Randomime personazhi, kho da? გამოვედით ბათუმის სცენების გადასაღებად. აგვემთხვამზე 2 დღე აქ უნდა ვიყო და იმედია ზე გაგძლდება. აი ახლა რა დრონის კადრებსაც შემოგთავაზებთ და თოლიები ეგეთი დერსკი რა კურსი თუ გინახავთ. დავით, მეგონი არ გინახავთ. ჩემი გადაღებულია, ჩემი პატარა შატვახი DJI Mini. ხა, შეაფასე ნახეს კადრებს. Now I've learned to never help you out. 'Cause I'm done cleaning up your mess. Found myself in my regrets. I've become a little stronger now. A little stronger. ლაგუნაში შემოვედით ლეგენდარული ადგილი სადაც აჭარული იჭმება სცენებს შორის ერთ საათი გვაგნა უნდა წახნა კვარცხის გარეშე კვარცხი თუ კვარცხო თორე კვარცხი აი კვარცხი ძალიან დერსკი აი ეს უნდა გავსინჯოთ საფირმო ჩანს საფირმო ლაგუნა და ჩანდი კაცი შებოლილი ყველა აი ეს რა არის შებოლილი ყველა შაკვეთილი და ნახოთ შებოლილი საფირმო ლაგუნასი ლაგუნა, სამ სადა ლოკაცია ხარ სადა? იხთი თუ რა ტორეკოა? არა. არის ჩომიანი. ეს ჩომიანი იქით. ჩემ ბლოგები ერთ ჯერზე. ამდე 10 წუთი ჯამე, ნუ ჩემ. აბა გა თავიდან დაგვიგროვეს. ჯეკი ჩანი შეჭდა ხინკალზე და მივიღეთ მაღალ წონასანი ჯეკი ჩანის. ზაბოს მაო, რა გიდა რა სიაშკა შეექჩა ისა ძველი დიდების. ეხა რა ცდილობ. მეშინია. ოგას გონი არა. თავს მოგალი ჯობს. ოპერატორ ბერიგის. უ ჩემი ელიავა, მიდი მიდი. იცი ჩემი ძმა, იცი. მტერს ისაც შეჩახუტები. ზვა ატმოსფეროზე ხუტება. დაჭა სამი თვე და იმენა ვარჯიში და ვაფშე აფერ შეიძლება. გარავა, მაგის ის როგორ შეიძლება კუჩი გადა. ჩი მოვდიხომ და ვიჭერდი ფესნაჩი. მეც მახსოვს ეგ რო იჭერდი. ეხა ბანაკე ნახე. სუსტებს განსასტელი გელით. გელით. აი ეს მიყვარს აი ესე რა, აი ესე მიყვარს ბიჭო, რო თითქოს გასტროლზე მგონი ესე რო ვიკვებებით ხოლმე. მგონია რომ გასტროლზე ვართ. აპულია. რა ქვია ბიჭო? შეგონია ხო უფლობის გამხდება? აი ნახე რა, უფრო გაგიშალე, დოშირაკ, გორი, კოკაკოლა, მასტერ შეფი. აქედან მაყვლის ბუჩქის ეკლის წვერი ამოდის. ახლავს ბაზრობ. უყურეთ. ახლა სენდვიჩი გააძო შეხე, ყველაფერი შეგნინ ჩანდო. დოშირაკი პაჭკიანა ჩანდო შეგნინ შეხე. ყველა სულ დაადო ორინა. აი ჩადე, შუაში. მაგარი განსაცდელი გერიშე. სუსტი ხარ. სუსტს განსაცდელი ელის. ვინ არის ნომრის კაციო? ნომერში ინტელი დღე ნომერში არ გამოსულა. If you can happy any motherfucking no one clapping motherfucking hands. If you're fucking happy, any motherfucking know what love motherfucking hey, yeah. If you're fucking happy, any motherfucking know what you really motherfucking want, a motherfucking show it. If you're motherfucking happy, any motherfucking know what clap your motherfucking hands. If you're fucking
ჩენუანად ხებ ხალხს თავს რაც და მოიხოდე რა. ეგრეც არ შეიძლება ხუაზი. ხმართალი არავის არ აინტერესებს შენი ვლოგი რა. შვიდი. თვითონ უწერ ხოლმე თავს. როგორ მიდის მოკრე მაყურებელს რა ერთი მანდ რასაც აკეთებ. შენი რაც მიდის დღეების გაცენება რო გვიწევდეს ყველაფერი სუპერ. ხო, სხვაგზა არ არის. მაგრამ სუპერ კონტენტი კეთდება ძალიან მოგერ. მეც ძალიან მაყურებელი ვარ. ნინოელი იქნება ძალიან ძალიან საინტერესო და რაღაცა ძალიან ახალი სიტყვა ქართულ ტელესიუცეში. ამას გპირდები. Everybody happy any motherfucker know what motherfucking hey yeah everybody happy any motherfucker know what you really motherfucker want a motherfucking show what every motherfucking happy any motherfucker know what motherfucking hands Come sit on my